მოგესალმებით ჩემო გამომწერებო. მე ხა უნდა ჩაგიწეროთ, ძალიან თხოვეთ თქვენ მე, რომ ჩავწერო შვილების წმენდა ნეგატივისგან ცალკე. მოდით მე ხა აქ მე მომიყვანა სამყარომ უფალმა წმინდა გიორგის ეკლესიაში, ანუ მეორე წმინდა გავასამო, რომ ესე იგი გაგიკეთოთ. აი ახლა მე რასაც ვიღებ, ეს მადლია თქვენ ბიჭებს, შვილებს. კონკრეტულად ბიჭების, ნახეთ, ბიჭების წმენდას გავაკეთებ და როგორც წინა რიტუალში საგვარეულო წყევლა რო გადავიღე, ასევე მერე გავაგრძელებ სახლიდან. ეს არის ესე მომიყვანა უფალმა და მე თვითონ არ ვიცოდი სად მივდიოდი. ნახეთ ედემის ბაღი. ნახეთ. და ძალიან დიდი სილამაზეა. ძალიან დიდი სილამაზეა. აი ეს საფეხურები არის უკვე დალოცვილი და ცხოვრებაში რო ავიდნენ თქვენი შვილები, ბიჭები საფეხურებზე. გავაკეთებ წმენდას. აი უყურეთ, აი ეს ყველაფერი იქნება თქვენი შვილებისთვის. ხა შევალ. ნუ პირველი რას ვაკეთებთ ეკლესიაში, ხო? ვაკეთებთ. ჩემი ხელიდან გადმოგივიდეთ მადლი. გადმოგივიდეთ. მოგივიდეთ. შეგეწიოთ. დაგათვალიერებინებთ. დაგათვალიერებინებთ ხატებს, როგორც შევძლებ. როგორც შევძლებ, მეგობრებო. ნახეთ, შეგეწიოთ, თქვენ შვილებს შეეწიოს მისი მადლი. შეეწიოს თქვენ შვილებს, ჩემ შვილებსაც, რა თქმა უნდა. ნახეთ, გავასწოროთ და აი ასე, აი ასე, როგორც შევძლებ. არ დავიშურებ არაფერს თქვენთვის. არ დავიშურებ. ნახეთ. აი ნახეთ. ნახეთ, სანთლებს ვიყიდი მე ახლა. მე ახლა ვიყიდი სანთლებს თქვენთვის, თქვენი შვილებისთვის ვიყიდი სანთლებს. ჩამოვივლი. გელოზებთან ცოტა ხმა დამიჯდა, რომ ყოველთვის ნახეთ მზე ურტყავს და საკმეველია, საკმეველი ნახეთ, საკმეველი. ეს გასუფთავდებიან შვილები, ბიჭი შვილები, ჯერ ბიჭზე ჩავწერ და გოგოებზე ცალკე ჩავწერ. ცილად არ ინერვიულოთ, არ ინერვიულოთ, არ ინერვიულოთ, არ ინერვიულოთ. ესე ვჩერდები, რომ ნალოცი შესთხოვოთ ზანთლები. ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ. აი ეს მადლი გადმოვიდეს შვილებზე, გადმოვიდეს და აქ ტიტებით დავასრულებ და სახლში გავაგრძელებ. აი ესე ფარით ჩასცხებს წმინდა გიორგი თქვენი შვილების მტრებს. ამინ. მეგობრებო, გავაგრძელებ ახლა მე. კიდე გავააქტიურებ სანთლებს თქვენთან ერთად. ჩემს ერთ სანთელს გავააქტიურებ. და გავაგრძელოთ ეს არის უკვე ნაკითხი. აქ არის უკვე ყველაფერი დალოცვილი, დათქმული, რაც საჭიროა აბსოლუტურად, გოგოებო, თქვენი შვილებისთვის და ბიჭებო, თქვენი ბიჭი შვილებისთვის, თქვენთვის, თქვენ ხო შვილები ხართ. ეს სანთლები გეკუთვნით თქვენ. აქ ჩამოვა ნეგატივი, რაც წაკითხულია, რაც კი რამე არის, არ არის და აი ყველაფერი აბსოლუტურად ჩაქსოვილია, თვალი, შური, წყევლა, შემთხვევითი სიკვდილი, უცაბეთი სიკვდილი, აბსოლუტურად ძალით სიკვდილი, ჯადოსგან გაკეთებული, აბსოლუტურად თქვენ შვილებს რომ ოჯახებს უნგრევენ და რა ვიცი, გოგოები რომ პრივაროტებს უკეთებენ და სასიყვარულოს, არასასიყვარულოს, სექსუალურს და ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველაფერია ჩაქსოვილი. გავააქტიურებ ახლა მე ამ სანთელს თქვენთან ერთად. ეს იმუშავებს. ეს იმუშავებს, თავისას გააკეთებს. თქვენ ამ სანთელსაც უყურებთ, გამოჩნდება ცოტა ხანში გოგოებო. ქალბატონებო. გადავიდა თვითონ. ესე იგი, კარგად წავანახეთ, კარგად წავამუშაობა. გავააქტიურებ, ეს არის რომ ოთხივე კუთხიდან, ესე იგი, ამას ცოტა გაუჭირდება, ვქნათ. ოთხივე კუთხიდან იყოს, ესე იგი, დაცვა. ოთხივე კუთხიდან იყოს დაცვა, ჩამოკარგებო. ეს თქვენი შვილებისთვის ბიჭი. ბიჭები ვისაც ყავთ, მათთვის. ნახეთ, როგორ გაუჭირდა აქეთას, ესე იგი, ფეხებში გაუჭირდა. ოპ-ოპ, არა უშავს. შემიძლია უკვე აქედან. უკვე ტირის ნახეთ დიდი სანთელი. ჩამოვიდა, ყველაფერი ჩამოვიდა, ნახეთ რა კარგად დაიწყო უკვე მუშაობა. მიხარია, ისეთი ძლიერი ლოცვები აქვს წაკითხული. რა ვიცი, როგორც ყოველთვის ნახეთ. ესე იგი, აქაც უჭირს. ფეხებში, მომავალში, ნახეთ, ასანთიც კი გატყდა, გოგოებო. ფეხებში, მომავალი, მარჯვენა მხარე მომავალში გაუჭირდა. ოთხივე კუთხით დაცვა. დავაყენოთ. ამინ. ხო, ეხლა მე აი ამას გავააქტიურებ, აი ეს არის უყურეთ. რონით ბუმერანგი წავა ჯადოქრებისგან, ვინც თქვენ შვილზე გააკეთა ბიჭებზე დისტრუქციული პროგრამები, ნებისმიერი, რაც არ უნდა იყოს აბსოლუტურად, რაც ცნობილი და არაცნობადისგან, სისხლით ნათესავისგან, არასისხლის ნათესავისგან, ჯადოქრებისგან, კალდუნები, კალდუნიები. მეკითხებიან ნინია კალდუნი და კალდუნია რა არის? კალდუნ არის მამაკაცი. კალდუნია არის ქალი. მეხთით? ნუ აი ეს ცოტა გაუჭირდება, მაგრამ რა ვქნათ, უნდა გავააქტიუროთ. თქვენ მანამდე, აი ხა უყურეთ ეს თუ იცით მტერი. ეხლა ძალიან იმაზე არის ფიქრობთ, უბრალოდ ერთხელ გაიფიქრეთ და გაუგზავნეთ მაგ სანთელზე. აი ეს ყველაფერი სიბოროტე, რაც ეხლა მე ამაზე დავაკითხე, მტრისთვის რა თქმა უნდა, კარგს არაფერს დავაკითხავდი. ხო? და ამას ვქნათ გვაქვს. გაუგზავნეთ თქვენი შვილების გამწარებისთვის, თქვენი შვილების ცრემლებისთვის, ბიჭებისთვის. ეს რიტუალი იწერება ბიჭებისთვის. ცალკე მერე ჩავწერ გოგოებისთვის. აი ესე წაუვათ ყველაფერი ნეგატივი წაუვათ, უკან დაუბრუნდეს. ნახეთ რა კარგად მუშაობს, უკვე ყველაფერი მუშაობს. ძალიან კარგად. ნახეთ როგორი სუშნასწები ჩამოვიდა. ნახეთ ჩანს, ხო? აი ნახეთ პროგრამები. აზის, თავშივე აზის თქვენს შვილებს, აქაც ფეხებში იტირა, აქაც მომავალი მარჯვენა მხარე იყო ჩაკეტილი, ნახეთ? კარგით მეგობრებო, მე ახლა აქ დავწერე, უკვე ნახეთ როგორ, ესე იგი ხმას მიხლიჩავენ. დავწერე ლოცვა, მე მაქვს ამის უფლება. წმინდა გიორგი, აი იქ ხო ხედავთ წმინდა გიორგის რატომ მტერთან დაჩონჩხები, აი ეს განგმირავს ამ ყველაფერს, მიხვდით ხო? და დანაზეც დევს, წყალი დამზადებულია, ყველაფრით დათქმულია, როგორც საჭიროა, როგორც მე მახასიათებს. აბა ეხლა იმ სანთელსაც უყურეთ და აქაც იყურეთ. მარილო, შენი მარილწყალის ზღვის გამოყენების ნება მომეცი. ანუ ეს არის მარილწყლის ზღვა. აი ფულები უკვე ჩამოვიდა, ფულები, ნახეთ, პრივაროტი, ნახეთ, აი უკვე მამაკაცის ასო. წარმოიდგინეთ, ეს წყალი არის მარილწყალის ზღვა. ყველანაირი უწმინდურებისაგან და სიბოროტისაგან, ბინძური, კალდუნებისგან, შავი ჯადოქრობისგან, წყევლისაგან, ყოველდღიური მოწყევლისაგან, ჩემზე, სახელი თქვენი შვილის, ბიჭის, დამიზნული სითარსისაგან, ტყუილისგან, თვალისგან, შავი თვალისგან, ცუდად თქმული სიტყვისაგან, ყველაფერი რაც ნახეთ, ამას ვაკვირდებოდი, ეს არის სახლი, ეს არის იასო, ეს არის კიდე ჯასო. ნახეთ და უყურეთ, აი ეს არის სული და გუდა აქ მოკიდებული, ეს არის კრადნიკები, ესე იგი რა ყველაფერს რო პარავს, ესე იგი იმაზე კოჭებზეა გაკეთებული, აი აქ ყვავილი გაკეთებულია ბედნიერებაზე, უიღბლობაზე, მიხვდით? უიღბლობაზე გავაგრძელებ. ყველაფერი რაც არანორმალური ხალხისგან იყო გაკეთებული, ყველაფერი რაც კალდუნებისგან და კალდუნიებისგან ავხსენი ხო, იყო გაკეთებული და გამოგზავნილი ყველაფერს ჩემგან, სახელი თქვენი შვილის, ბიჭის, მარილი, ყველაფერს წაიღებს მარილი და შეიწორს. წყალი მარილს ხსნის და უკან არაფერს არ აბრუნებს. ყველა ჯადოქრულ საქმეს, მჯღიბავების, ანუ რაც მჯღიბავებმა გააკეთეს, აი ახლა ნახეთ კიდე ეს არის, აი რამდენი სულებია, კიდე გუდანაბადით, ნახეთ, ერთი გუდანაბადი, ორი, სამი, ნუ ეხლა აქ ბევრისთვის გამოიყენდება ეს რიტუალი, წმენდა. და ნახეთ როგორ არის უკვე ეს ჯვარებზე, კიდე კოჭებზე, ნახეთ, 4 მხრიდან, აი ნახეთ 1 2 3 4, აი მე რო აი იქ და ეხლა ჩავკეტე ის ყველაფერი, ხო, რომ აღარ შეძვრნენ ეს ოხრები და ნახეთ იმ სანთელს შეხედეთ როგორ კარგად მუშაობს. ის ყველაფერი არის პროგრამები, ის არის ლარვები, დისტრუქციული პროგრამები, ესენი არის სუშნასწები, ნახეთ როგორ ჩამოდის, ნახეთ, მიკრულია ზედ პარაზიტებივით რა და კანალი არხები აქვს, ეხლა არხებს გაიდგავს ეხლა მალე. ჩამოვა, ანუ ის გადგმული არხები მიხვდით, ხო? ხო, სად ვიყავით? თქვენ უგეშინიათ, არც ფუჭდება არაფერი. წყალი მარილს ხსნის და უკან არაფერს აღარ აბრუნებს. ყველა ჯადოქრულ საქმეს მჯღიბავების ანუ ჩემსას თუ სხვისას, მიხვდით ხო? აი თქვენიანიც ხო აკეთებს, მიხვდით ხო? ჩემსას თუ სხვისას ყველაფერი მარილს მიაქვს და ჩემსას სახელი ბავშვის, შვილის, ბიჭის ჩემსას ჩემთან ტოვებს. მარილი წყალში იხსნება თავის ნებით თუ ჯადოქრული საქმისთვის. ანუ ეს უკვე მე ჯადოქრული საქმისთვის, თეთრი ჯადოქრული, რომ ეს ყველაფერი მოვხსნა, გავხსნა და გადაკეთებული, გაკეთებული, მიწებებული, გადმოგდებული, ჩასმული, შემთხვევით გადმოსული, სპეციალურად დაყენებული არხები, ანუ ეს დისტრუქციული პროგრამები, არხები ხსნის და თავისზე იღებს, ანუ მარილი და წყალი. რაც მტრებისგან იყო ნათქვამი, თან წაიღებს და რაც ჩემგან არ იყო მითითებული, ესე იგი, რაც არა ვთქვი კიდე, რაც უნდა გამომრჩა ან არ იყო საჭირო, ხო, და დამალული იყო, იმასაც თან წაიღებს. ნახეთ, როგორი ის არის. აქ უკვე გამოვიდა, ეს არის ხიდი, ცხოვრების ხიდი, ნახეთ და ესე იგი ერთმანეთზეა, აი ესე გადაჯვარედინებული. ოპა, ჩამოვარდა ერთი წუთი და იყოს ასე. ამინ. ერთი წუთი მეგობრებო, ეს რო გაცივდება, ეხა რბილია ცოტა იქით გავწევ, რომ გაცივდეს და მერე განახებთ რა. ესე იგი სასწაულად მუშაობს, ძალიან მიხარია. ეს მიეკრო, ეს ეხა ამას მიეკრო, იმიტომ რომ ძალიან ძველია აი ამ მხარეს, ესე იგი მომავლისკენ ნახეთ, მთლიანად არის ეს, ნახეთ სულები 1 2 3 4 და მრგვალმაგიდას უსხედა, ნახეთ შაბაშები ან სხვადასხვა ეხა ბევრი უყურებთ ხო, ნახეთ ნაფეხურები, ნაფეხურებზეც არის გაკეთებული, ნაკვალევზეც არის გაკეთებული, ნახეთ აქედანაც როგორ არის, აი ეს არის ჯინები, ეს არ არის უკვე ეს რაღაც სხვა მაგიაც არის ჩარეული, ესე იგი რაც კი რამე არსებობს და არ არსებობს, ყველაფერს აკეთებენ, მიხვდით ხო? კიდევ კითხულობ. მარილო, შენი მარილწყალის ზღვის გამოყენების ნება მომეცი. ყველაფერი უწმინდურებისაგან და სიბოროტისგან, ბინძური კალდუნებისგან, შავი ჯადოქრობისგან, წყევლისგან, ყოველდღიური მოწყევლისგან, ჩემზე, სახელი თქვენი შვილის ბიჭის, დამიზნული სითარსისგან, ტყუილისგან, თვალისგან, შავი თვალისგან, ცუდად თქმული სიტყვისგან, ყველაფერი რაც არანორმალური ხალხისგან იყო გაკეთებული, ყველაფერი რაც კალდუნებისგან და კალდუნიებისგან იყო გაკეთებული და ოპა, ნახეთ კალდუნები და კალდუნიები, ესე იგი იყო კალდუნიებისგან უფრო ქალები აქტიურებენ, კალდუნიებისგან იყო გაკეთებული და გამოგზავნილი ყველაფერს ჩემგან სახელი მარილი წაიღებს, შეიწოვს, წყალი მარილს ხსნის და უკან არაფერს აღარ აბრუნებს, ყველა ჯადოქრულ საქმეს მჯღიბავების ჩემიანის თუ სხვისას მარილს მოაქვს და ჩემსას სახელი ჩემთან ტოვებს. მარილი წყალში იხსნება. ნებით თუ ჯადოქრული საქმისთვის ყველაფერი გაკეთებული, გადაკეთებული, მიწებებული, გადმოგდებული, ჩასმული, შემთხვევით გადმოსული, რო აგდებენ ხოლმე თავიანთ იმეებს, სურსნას წევს თქვენზე, დაავადებებს და ასე შემდეგ. სპეციალურად დაყენებული არხები, აი ეს დისტრუქციული არხები. ოხოხო, მომავალზე რა კარგად იმუშავა უკან, მერე განახებთ, გოგოებო, განახებთ. დაყენებული არხები ხსნის და ანუ მარილწყალი ხსნის და თავისზე იღებს, რაც მტრისგან იყო ნათქვამი. თან წაიღე, რაც ჩემგან არ იყო მითითებული და იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. კიდე ერთხელ წავიკითხავ და მერე უკვე აქაც სერიოზულად იხსნება, კარგად იხსნება, უკვე მე კარგად ვგრძნობ და უკანაც ნახეთ მტერთან ნახეთ როგორ მუშაობს, ნახეთ. უკან ჩამოეკიდა, აი ნახეთ, აი აქ ჩამოეკიდა გუდა, ესე იგი ავსებული, აქაც კი იპარავდნენ, აქაც ნახეთ, აქ ლურსმებია ჩარჭობილი ერთი მეორეზე, ნახეთ და კაბლუკებია, ანუ წვეტიანი რაღაცები. ვიღაცას უნდოდა რომ თქვენი ბიჭი, ანუ და რომ დაიმორჩილოს. აქ ნახეთ წყვილი, ერთი გოგო და ეს ბიჭი, ნახეთ, აქ არის ბზარი, აი ნახეთ. აქ ეხლა ისე მახჩობენ ყელში, ალბათ გესმით ხო როგორ მიჭირს საუბარი. ძალიან, ნუ პრივაროტებია რა თქმა უნდა გაკეთებული. კი და აი აქ ნახეთ გამოვიდა კალდუნია, ეშმაკი, ნახეთ რქებით კიდე და ესე მოდის დიდი ხელებით, ნახეთ რა. ნახეთ ეს არის ფხა, აი ხერხემლის ფხა. ესე იგი აქ არის ზურგზე გაკეთებული შავი მაგია, მაქვს მე ჩართეთ და უყურეთ მოძებნეთ ზუსტად ზურგზე გაკეთებული შავი მაგიის მოხსნა, ჯადოს მოხსნა. აჰა. მარილო, შენი მარილწყალის ზღვის გამოყენების ნება მომეცი ყველა უწმინდურებისაგან და სიბოროტისაგან, ბინძური კალდუნებისგან, შავი ჯადოქრობისგან, წყევლისაგან, ყოველდღიური მოწყევლისაგან, ჩემზე სახელი ბავშვის შვილის, დამიზნული სითარსისგან, ტყუილისგან, თვალისგან, შავი თვალისგან, ცუდად თქმული სიტყვისგან, ანუ ირიბად თქმულიც, ასე ვთქვათ, სიტყვისგან, ყველაფერი რაც არანორმალური ხალხისგან იყო გაკეთებული და არა კეთილსინდისიერი დავამატებ, ყველაფერი რაც კალდუნებისგან და კალდუნიებისგან იყო გაკეთებული, გამოგზავნილი ყველაფერს ჩემგან სახელი ბავშვის შვილის მარილი წაიღებს, შეიწოვს წყალი, მარილს ხსნის და უკან არაფერს აღარ აბრუნებს. ყველა ჯადოქრულ საქმეს ჯღიბავების, ჩემიანის სხვისას მარილს მიაქვს და ჩემსას სახელი შვილის ჩემსას ჩემთან ტოვებს. მარილი წყალში იხსნება თავისნებით თუ ჯადოქრული საქმისთვის. ყველაფერი გადაკეთებული, გაკეთებული, მიწებებული, ნახეთ აი გაიხსნა რაღაცა კლიტეები, მიწებებული, გადმოგდებული, ავამტყოფობები და ასე შემდეგ, ჩასმული, ანუ დისტრუქციული ფშავი პროგრამები, ლარვები, ინკუბები, სუკუბები, შემთხვევით გადმოსული, სპეციალურად დაყენებული არხები, დისტრუქციული შავი ჯადოქრული მაგიის არხები ხსნის და თავს დაყენებული არხები ხსნის და თავისზე იღებს, რაც მტრებისგან იყო ნათქვამი, თან წაიღე, რაც ჩემგან არ იყო დათქმული, დაეიყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. მეგობრებო, ნუ აქ ეხლა ისეთი კარგი რაღაცეები ხდება, აი ეს მინდა დავამთავრო, რომ ესე იგი დანის წვერზე მინდა ერთი წუთი ესე გავუკეთო. ძალიან ჩემი ხელებიც არ მინდა. ნახეთ ესეც რა კარგად მუშაობს, ეს მტერია, ეს ძალიან, ესე იგი ერთ-ერთში მიუვა, ერთ-ერთში მიუვა, ერთ-ერთში და თქვენ თუ დააკვირდით, აქეთ სანთელი მოიხარა, აი ეს თეთრი სანთელი რო არის, ნახეთ, როგორ მოიხარა. ნახეთ, აქ ავიღებ და აქ დავდებ, არა უშავს, აი ესე გაშრეს, არაფერი არ უჭერს, გასწორდა, აჰა, გასწორდა. როგორ მოიხარა, ხედავთ? არა უშავს, არა უშავს. და აქაც იტირა, ესე იგი რა. იტირა, ხედავთ? როგორ და ეს არ ემაგრება. ნუ გადასარევად მუშაობს რა. აი ეს წყვილი ნახეთ როგორ არის წყვილი. წყვილი როგორ არის, ხედავთ? და აი აქ უკვე ჩამოვიდა ეს, ნუ თაგვები, ვირთხები, აქ არის კიდე ბეგემოტი რა არის? ანუ ძალას რო გართმევს და აი ღორზე უარესია, მიხვდით ხო ყველაფრის წართმევა რო უნდა აბსოლუტურად რა. თავის დიდ ბოდიში და პირს რო გააღებს და რო ყველაფერი რო მიაქვს, ხო? ნუ კრადნიკები დადებულია. რაც ჩემგან იყო თქმული და რაც არ იყო თქმული, მარილიანი წყალი თავისაზე წაიღებს და აიღებს და მე თქვენი შვილის სახელი მათავისუფლებს აი ამ ყველაფერი უწმინდურებისაგან და უწმინდური ხალხისგან. ხსნი და ვასუფთავებ, აი ხა წამოიღოს, მინდა წამოიღოს, მინდა წამოიღოს, ცეცხლი იმაშვრება, გარბის ცეცხლი. არაფერი არ მაქვს ჩართული, თქვენ რო იცოდეთ, ნახეთ სანთლები რა დღეშია, გამოხურული მაქვს ყველაფერი. თან რა არის კარგი, იცით, რომ ჩაწერა დამეწყო, წვიმა დაიწყო, გრხუნი იყო, ძალიან დიდი გრხუნი იყო და ნახეთ კიდე მამაკაცის სახე ამოვიდა, ესე ცხვირიანი. აი ეს ეხლა უყურეთ, ვიღაცას ყელში აქვს პრობლემა, იმიტომ აღრჩობენ მე ესე. ნახეთ, ყელის ჩაკრა გაიწმინდეთ, ყელის ჩაკრა. თავი გაიწმინდეთ, გულმკერდი ამ რიტუალთან ერთად. ნუ ძალიან ძლიერი იქნება, იმიტომ რომ ხა წმინდა გიორგის ეკლესიიდან და ასე შემდეგ მოგეხსენებათ, ხო? ნახეთ, მოდის უკვე როგორ აბოლდა. ოხოხოხოხო, ნახეთ რა ბოლია, ნახეთ პატარა სანთელზე, ნახეთ როგორ დაიკლაკნა გველივით, ოპა. როგორ დაიკლაკნა, ნახეთ, არ უნდა რომ წავიდეს ეს სუშნესწები. ვასუფთავებ, ხსნი და ვასუფთავებ აქ ყველანაირ ნეგატივს. უფლის დახმარებით, ანგელოზების დახმარებით, წმინდა გიორგის დახმარებით ყველაფერს ხსნი და ვასუფთავებ. ყველაფერს. ნახეთ, აი ესეთი დიდი დემონი დაიხატა, ნახეთ როგორი და შებრუნებული და კი აი დემონი შებრუნებული ხო თქვი და კალდუნი ამოვიდა, ნახეთ თავზე აფარია კაპიშონით და ესე ზის და მუშაობს. აი ეს არის შეკვეთილი მაგია, გამიზნებულად ვიღაცამ შეუკვეთა. შეკვეთილი მაგიაა ეს ჩემო კარგებო. ნახეთ, გაჩვენებთ აქ რეებია. ოხოხოხოხო, რამდენი ცრემლებია. აი ესე გიჩვენებთ ვიღაცა რა და რქებია უკან და უყურეთ რქიანს აქვს, ნახეთ, აი ბიჭის სახე, აწეული ცხვირით, ხედავთ? აი აწეული ცხვირით, ნახეთ. აი აქეთ აქვს აწეული ცხვირი. და ეს დიდი ცრემლებია, აი ეს ჩამოკიდებული სუშნასწები, ნახეთ, კუდით, ფაფარი, ეს არის ესა დაკლაკნული გზები, ხო ბილიკებზე რო ვთქვინ, მიხვდით, ბილიკებზე და ნახეთ, როგორი ესენია. ამას მე და თითქოს ტყეშიაო, ნახეთ, გზა არის და ტყე არის და აი აქ მიცვალებულიც წევს თითქოს აი საფლავებზე ამოდის. ახლა მე აი უკან მინდა განახოთ, ეს შემოვატრიალო ცოტა ხელებისთვის უკაცრავად. ხო, აი ეს ახლა რა არის? ეს არის თქვენმა ბიჭებმა, შვილებმა. ანუ ეს არის წმენდა უკვე. როგორ გითხრათ, ეს არის ცოტა ისეთი რუნაზეც რა, 12 წლიდან უკვე შეიძლება უყუროთ, 12 წლიდან. 12 წლიდან უყურეთ, ესე იგი, რა ქვია, ნახეთ, 12 წლიდან. თუ ბავშვი ძლიერია, ტანითა თუ ძლიერია ტანით, ხო, არის დიდებს რო გვანან, ხო? და 10 წლის არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, კარგად მისმინეთ. აღარ დამიწყოთ ზედმეტი კითხვები. ხო, ეს რო გაძლიერდეს, იგივე ძალაში შევიდეს, იმპერატორი რო გახდეს ყველანაირად, თავისი დაკარგული ფორტუნა, რაც ბორბლებზე დადის, უსასრულობიდან ზამთრიდან რო გაზაფხულზე ზაფხულში გამოვიდეს, მზე, ყველაფერი წინსვლა, პრიორიტეტი, სამსახური, სკოლაში წარმატება, გადაათამაშეთ, ხო, ყველანაირი გზების გახსნა, ქვედა ჩაკრები, ჯანმრთელობა, გულმკერ და ასე შემდეგ მიხვდით, ხო, სიძლიერე, სიბრძნე, კარგად რო შეძლოს სწავლა, ჩააბაროს და ასე შემდეგ და სადაც უნდა რომ იმოძრაოს რა, თავისი ესე იგი ყველანაირი გზები რო ქონდეს გახსნილი. მიხვდით ხო? აი ეს თემაა. ხო, ეხლა აქ ნახეთ რამხელა თვალი დაჯდა და ყური. ესე იგი ვიღაცა სპეციალ და აქ ტელეფონზეცაა ჯადო გაკეთებული. ეხლა აი ესე მინდა შემოვატრიალო, მაგრამ ჩემი ესე არ მინდა ხელები გამოვაჩინო. ამას გამოვწე. აი ეს მინდა გაჩვენოთ. აი ეს მინდა გაჩვენოთ, ხედავთ ხო? ხედავთ. ნახეთ, ფრთა. უყურეთ ფრთა. მომავალში. იწმინდება. ესე იგი, ანგელოზიც კი ეხმარება თქვენ შვილს. ნახეთ? თქვენ შვილებს ანგელოზის ფრთა მომავლისკენ. ხედავთ? ნახეთ. ნახეთ, კარგად მუშაობს, აი, დამიწება მოხდა უკვე ამ ყველაფერი ჯადოების და აი ამ ყველაფრის დამიწება მოხდა. ნახეთ, რასასწაულად არის, ხო? ნახეთ. ის ბუშკას გავს, აი, იმაში რო არა ქვია, ჯადოქრის სახლი რო, ბაბა-იაგას სახლი როა, ხო? ნახეთ. ნახეთ, ჩამოდის და ჩამოდის ეს ყველაფერი, რაც ჩამოვთვალე, რაც არ ჩამოვთვალე, პრივაროტების ჩათვლით და ასე შემდეგ და ესეც არ დაგავიწყდეს, აქედან ჩამოვარდა ეს. იმუშაოს, აი ესე დავდგავ, როგორც იყო, ესე იმუშაოს. იმუშაოს, კარგად მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს, რომ გაიხსნას. გაიხსნას. ეხლა მე ნუ აქ კარგი არაფერი არ გამოვიდა. ნახეთ როგორი სახლიც არის ეს, სახლიც არის. უკაცრავად მახჩობენ. რო არ ვილაპარაკო. აქ ნახეთ როგორი ბუმერანგი, მერე გაჩვენებთ როგორი ბუმერანგი მისდის, ნახეთ, ოპა. სერიოზული ბუმერანგი წავიდა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. რაც თქვენი შვილებისთვის, ჩემი და თქვენი შვილებისთვის მოისურვეს, ის აბსოლუტურად უკან დაუბრუნდებათ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, უკან დაუბრუნდებათ. უკან რა არის? კანაც, აი, ნახეთ რამდენი. ხო ვთქვი, არ ნახეთ, აი, თევზზე გაკეთებული, იმაზე, ამაზე. ნახეთ როგორი ფეხი, ნახეთ ფეხის ტერფი. ნახეთ როგორი ჯადოები ამოვიდა, ნახეთ როგორი ჯადოები ამოვიდა. უყურეთ, იმუშავეთ სანთელთან, იმუშავეთ. მე აქ მასქნა დავითხვარე და გადასარევად მუშაობს, აი გადასარევად მუშაობს სანთლები. აი, კინავ გადმოვაგდე. ეხა აქ მე იცით რა მინდა? ერთი წუთით. მინდა რომ დაიწვას კარგად. კარგად მინდა ეს ავწიო. ესე ავწევ, რომ ცოტა კიდე ჩაიწვას. ნუ აქ ქვები ქვებზეა რა, ქვები ქვებზეა. ნახეთ, ქვები ქვებზეა. სარკეა, სარკის პორტალზეა ნამუშევარი. ნახეთ, აქ სტრაჟნიკებია. სტრაჟნიკებია და აქაც შამანის სარკეა და შავი სარკეა. ობსიდიანი რა ქართულად როგორა აღარ მახსოვს, მომიტევეთ. შავი სარკე როა. აქაც ნახეთ, აი როგორი ძვლებია, აი კიდე ნახეთ ეს ჯვარი ჯვარზეა, აქაც იცით როგორ არის, ნაწლავებზეა, კუჭნაწლავზეა, მენჯებზეა, კოჭიდან ფეხი შეიძლება აი დაცვები ნახე მოეხსნათ, აი გავუხსენი მე და არ ესიამოვნათ. ოხოხო, რა კარგად მოდის, აი ეს კარგად მოდის, კარგად მუშაობს ძალიან. ხედავთ? აი ნახეთ როგორ ჩამოვიდა, ნახეთ, კიდე მოდის და მოდის. კარგად მუშაობს ძალიან, მომწონს კმაყოფილი ვარ. კიდე ფეხი ნახეთ, აი წინდა ნასკს რო ვეძახით. წინდა, ხეები, გზა. ხო რა, ეს უფრო ხა სასაფლაო სად არის ხო? ტყეში ხო? ხო და იქ კეთდება, მიხვდით ხო? იქ კეთდება ეს ყველაფერი. ნახეთ როგორ დაიწყო ისა წეღან, რო ვთქვი, რომ სასაფლაო მეთქი, როგორი რეაქცია მისცა ამან. კარგით ეყოფა ამას. Душу твою силу, душу твою силу. Вокруг შენს ძალას. Душу твою силу. ამინ. ესე იყო საჭირო. ეხლა მე შემიძლია უკვე ეს შევანაცვლო, ეს იყოს აქ. ეს შევანაცვლო. ერთი წუთი ჩემოკარგება. ასე. და ასე. დარბის მაგრადელი მიხვდით? მომდევს, რომ ესე და ისე. ჩამოვარდა კიდე. ორეთ. მას გადავდებ იქეთ. მუშაობს ესე. ასეც გადავდებ იქეთ. ესე იმუშავს. დაცვებია. ამას აქ ვუდებ. არ ენერვიულოთ. ასე, აქაც მაქვს დაცვები. ესე იყო ჩემო კარგებო. ნახეთ რა კარგად მუშაობს, სანთლები გადასარევად მუშაობს. წმინდა გიორგის ძალიან დიდი ძალა აქვს, იცით ყველამ ხო? და ეხა იცით როგორ ეს სამარისებური სიჩუმეა, ეხლა ისეთი სიჩუმეა, რაღაცნაირი სხვანაირი სიჩუმეა. სხვანაირი სიჩუმეა სულ. დამთავრა იქ, ხო? უკანაც ნახეთ, უკანაც დაიწყო. ნახეთ. როგორ მუშაობს. ნახეთ, როგორ მუშაობს. ყველაფერი ჩამოდის. მიცვალებულები, აკიდებულები, გადმოსროლილები. ეს ნახეთ, ჩამოკიდებული ადამიანი. აგე? და ვიღაცა მუხლებზე დააჩოქეს აქ ეტყობა. კი, ნამდვილად ასეა. ნამდვილად, ხო და ეხა დადგება თქვენი შვილის მტრები მუხლებზე. დაიჩოქებიან, აუცილებლად დაიჩოქებიან. აი ამ რიტუალის ყურების დროს უკვე, ყურების დროსაც, კი, დაიჩოქებიან. ეს არ მინდა რომ დავტოვო და თქვენის ნებართვით მე ამას მივეხმარები, რომ თქვენ უყურეთ, იმუშავეთ სანთლებთან, იმუშავეთ. ოთხი კუთხიდან დაცვები აქვთ. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს. ნუ მირიცხავთ. აბა ვის გაქვთ ეს სიტუაცია, მიგრანტებო? არიცხინებთ Paybox-იდან. უყურეთ, აი არიცხინებთ Paybox-იდან ერთ ქალბატონს და დამირეკა, რომ ვერ ვახერხებო, მე ვთხარი, რომ მიდი ბანკში და დაგეხმარებიან, მაგრამ არ მივიდა და ეს თანხა ჩამირიცხა მე. კარგად დარწმუნდით, რომ ვისაც არიცხინებთ, ხო, ჩემო გამომწერებო, რომ არ რეზონირდება, თქვენ მე მაგ თანხას მჩუქნით, რამდენჯერ უნდა გთხოვოთ. მე ნუ მჩუქნით მაგ თანხას, თავიდან გაქვთ გამოსასყიდი ეხა, ეგ იცით თქვენ. ნუ დაგეზარებათ, თუ ვერ ახერხებთ, გასაგებია ზოგი სოფლად ხართ, ზოგი ესე ბანკებში მიდით და იქედან იმ ბანკის საშუალებით გადმორიცხავთ გამოსასყიდს. აი რამდენჯერ გავიმეორო უკვე, აი ძალიან დავღალე აი ამ თემაზე საუბრით, მიხვდით ხო? არ გინდათ რომ გამოსასყიდი მიიღოს ძალებმა? არ მიიღებს ესე, მთავარია ჩავრიცხო, არ არის ეგრე, არა. მე არ მინდა თქვენ რომ მე ნომერზე მიგდებთ ამ ყველაფერს. მე თქვენი თითო თეთრი არ მინდა, არავისი ზედმეტად. თქვენ რაზეც არის გამოსასყიდი, ის გააკეთეთ. რომ ჩაგეთვალოთ თორე უკვე ეხლა ხო გაქვთ? თან ვამბობ მე სიტყვაზე რაღაცა თანხას ხო? და ის თანხაც არ აჯდება, სრულად არ აჯდება, ის რაღაცა კაპიკებიც ხო აკლდება. მაშინ ვიტყოდი მე, მაგალითად ვამბობ 17 ლარს ჩაირიცხა 16 და 65 ან 70, მიხვდით? 30 თეთრი განა 30 თეთრზეა. არ არის ის სრული 17 ლარი არ არის. მიხვდით რას გეუნებით ხალხნო? დაუკვირდით ამ დეტალებს, დაუკვირდით. ლიჟბი გადავიხადო და ლიჟბი ჩავრიცხო არ არის ეგრე რა. ძალიან გთხოვთ, ნუ გამამეორებინებთ. არ მინდა მე თქვენი ნაჩუქარი მისა გამოსასყიდის ვარიანტი. არ გეთვლებათ, არა ხალხნო, არ გეთვლებათ და ნუ თუ ძნელია, რთულია ამის გაგება, ჰა. მე თქვენ როგორ არის მე შენთვისო და შენ მე შენსკენ და შენო ხო ხვდებით არა ეშმაკებისკენო და კარგით რა ხალხნო. კარგით რა. როგორც ვამბობ, უყურეთ ისე, მეგობრებო. და ვისაც არ აქვს ჩემი არხი გამოწერილი და ის უყურებს, იმას არ ჩაეთვლება. არავითარ შემთხვევაში არ ჩაეთვლება. ესე იგი ყელი, ნახეთ. ყელი გადამიკეტეს, რომ მე არ ჩავატარო ეს რიტუალი, ეს წმენდა. ხვდით? ისი არ უნდათ რომ ჩატარდეს, არ უნდათ. არ უნდათ რომ თქვენ შვილებს ეშველოს. მიხდით ხო? ვინც ეს გააკეთა. აი ეს ცუდი საქმე. ძალიან ბევრი ძალები გამძვრა. აი ახლა. თქვენ თუ სურვილი გაქვთ, ეს ახლა დაცვით არის. თქვენ თუ გაქვთ სურვილი, რომ აქვს დაცვები მე ოჯახზე და ასე შემდეგ, თქვენ შეგიძლიათ რომ და ცალკე დაცვაც დაუყენოთ. თუ მაგალითად ძალიან ახლა კატასტროფა სიტუაცია აქვს თქვენ შვილებს, ხო? აი ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ცალკე დაუყენოთ დაცვა. არ გაწყენთ, რაც მეტი გექნებათ დაცვები და ხშირად დაიყენებთ, უკეთესი იქნება. ნახეთ როგორ გაშორდა ჩემი სანთელი იტირა უკვე. უკეთესი იქნება. სანთელმაც მითხრა, რომ ეყოფაო. მეგობრებო, ეს უთქვენოდ ჩაქრება, მე დავამუშავებ. უბრალოდ მე ხა თქვენს წინაშე ჩავაქრობ, ხო? რომ ჩაგეთვალოთ თქვენ. აქაც ნახეთ როგორი კუდი გაიკეთა ეს, წავიდეს. რომ ჩაგეთვალოთ თქვენ, მეხდით? და იყოს ასე. და იყოს ასე. და იყოს ასე. როგორც მე ვთქვი, ისე იქნება მხოლოდ და მხოლოდ. და უკან არაფერი არ მოbrunდება. ამინ, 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 ამინ. მოკლედ, ამას უყურეთ ამ რიტუალს 6 დღე, ზედიზედ. და 12 ლარი იქნება გამოსასყიდი, მეგობრებო, ქალბატონებო. ამას მე დავწვავ მერე, აქ რო დავამთავრებ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ცალკე ლოცვებით და ცალკე ყველაფრით უნდა დავამთავრო, რომ კარგად შევიდეს ძალაში, დავამონტაჟებ ვიდეოს და დავდებ. გისურვებთ ბედნიერებას თქვენი შვილებზე. ცრემლი აღარ ყოფილიყოს, ტკივილები აღარ ყოფილიყოს. და ყველაფერ კარგს გისურვებთ ცხოვრებაში. მართლა ძალიან დავიღალე, მიყვარხართ, არხი გამოიწერეთ და მომავალ შეხვედრამდე.